ლიბერთი პარტნიორიში და ქართლიდან ქვემო ქართლში განაგრძობს მოგზაურობას. დმანისელებისთვის დასაქმების ახალი შესაძლებლობების გასაცნობად პროექტის ხელმძღვანელი და ლიბერთი პარტნიორის ქვემო ქართლის თანამშრომლები ჩავიდნენ. ლიბერთი პარტნიორების რაოდენობის მიხედვით ქვემო ქართლი საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი ლიდერი რეგიონია. პროექტში ლიბერთი პარტნიორი ჩართვა შეუძლია ნებისმიერ მსურველს, თუმცა დასაქმებულები ძირითადად 30-დან 40 წლამდე მოქალაქეები არიან. ეს ასაკობრივი კატეგორია აქტიურობით გამოირჩევა, რაც შესაბამისად მათ ბონუსებზე დადებითად აისახება. ლიბერთი პარტნიორის პროექტის ფარგლებში გამოვყოფდი ცალსახად ქვემო ქართლის რეგიონს, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი და ძალიან აქტიური პარტნიორები ყავს, რომელთა საშუალო ასაკი დაახლოებით არის 35-დან 40 წლის ფარგლებში, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ ყავს ძალიან ბევრი ისეთი პარტნიორი, რომელიც არის 60 პლუს ასაკის და საკმაოდ აქტიურად არიან ჩართული პროექტში, გვიგზავნიან მომხმარებლების მონაცემებს და აქვე ხდება მათი ბონუსირება. პანდემიის პირობებში დამატებითი შემოსავალი, დროის მინიმალური დანახარჯი საბანკო სფეროს უკეთ გაცნობა. დასაქმების უნიკალურ შესაძლებლობასთან ერთად ლიბერთი პარტნიორი პროექტში ჩართულ ადამიანებს სხვა ბენეფიტებსაც სთავაზობს. მაგალითად, წარმატებული პარტნიორობის შემთხვევაში ახალგაზრდებს საშუალება ეძლევათ გახდნენ ლიბერთი ბანკის თანამშრომლები. მათ საკუთარი უნარების განვითარებისა და კარიერული წინსვლის საშუალება ეძლევათ. ვინც უკვე გაანალიზებულად პროექტის არსის სრულად მიღებით, ხვდებიან, რომ არსებული პროექტი მათთვის არის დამატებითი წყაროს და დამატებითი შემოსავლის მომტანი. შესაბამისად, ბევრად უფრო საინტერესოდ ეკიდებიან არსებულ პროექტს და საინტერესოდ ერთვებიან აი ამ ყველაფერში. მადონა უდესიანი შეხვედრას ესწრებოდა. პროექტის შეთავაზებების გაცნობის შემდეგ ფიქრობს, რომ ეს მისთვის ახალი შესაძლებლობაა, რომელსაც აუცილებლად გამოიყენებს. საკმაოდ საინტერესოა დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რომ პანდემია გვიტევს, ასე რომ ვთქვათ, შემოსავლებთან დაკავშირებით საკმაოდ ბევრს აქვს პრობლემები და აქედან გამომდინარე საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია მივიღე და რა ვიცი, ურჩევ ყველას, რომ ჩაერთოს, საინტერესო იყო პირადად ჩემთვისაც და ფიქრობს ადამიანს, იმიტომ დამატებითი შემოსავლები არავის არ აწყენს და ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ინფორმაცია მივიღე ამასთან დაკავშირებით. როგორც უკვე ვახსენეთ, ლიბერთი პარტნიორები განსაკუთრებით აქტიურები არიან ქვემო ქართლში, ასევე სამცხე-ჯავახეთში, სამეგრელოსა და კახეთში. პროექტის ხელმძღვანელს იმედი აქვს, რომ სხვა რეგიონები კიდევ უფრო გააქტიურდებიან. სწორედ ამიტომ ლიბერთი პარტნიორი ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს.